ძველ დროს მოგიმზადეთ თითოეულ თქვენთან. მე ვარ მამიკო სამსახურში, ასე იგი, როცა შობა ახალ წელს ვამსახურებ საქართველოს. მადლობას ვუხდით თავდაცვის სამინისტროს ამ ყველაფრისთვის და ჩვენი შვილების გახარებისთვის. დავხვდეთ სხვადასხვა გმირები. შემდეგ გემრიელი საჭმელები მივირთვით და სხვადასხვა საჩუქრებსაც დაგვირიგებენ ახლა. ყველას გილოცავთ ახალ წელს და ძალიან მეყვარხართ. მაგრამ ვხალისხავთ, ყველაფერი კარგია და ესეთი რამე არასდროს არ მინახავს. მხიარულად თამაშობ და მაგარი რაღაცეებია. მამა ჩემი სამხედროა და მომავალში მეც სამხედროში უნდა ვიმუშაო. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, სულ აინტერესებდა ჩემს პატარას, სად მუშაობდი, როგორ მუშაობდი. აი ეს ვიდეოზე აი საშუალებით ვნახულობ და იქ ისიც რასაც გარკვეულწილად და ძალიან მიხარია და ბავშვი ძალიან გახარებულია. მოვიდა და ნახა ჩემი ადგილი, სადაც ვმუშაობ, დიდი მადლობა ამისთვის თავდაცვის სამინისტროს.